მაგიდის წევრებო, სულ ყველას დაგლოცავთ თითოეულ ემიგრანტს, ვინც კი საერთოდ საქართველოდან წამოსულია, აქ იქნება თუ ნებისმიერ ქვეყანაში, ყველა ემიგრანტია, თქვენი თამადობით ყველას დავლოცავ. თუ კი რაიმე წლები დაგიყვიათ აქ ცხოვრებაში, აი იმ წლების ნაშრომი ღმერთმა სულ სიკეთეში მოგახმაროთ. მართალია. დაგაბრუნოთ თავის დროზე თქვენს ოჯახებში, თქვენ შვილებში, თქვენს მონაგაში, ვისაც ვინ გაგაჩნიათ და სულ ყველას ჩაგახუტოთ ისე, რომ ის სიბერე მაინც ტკბილად გაგეტარებინოთ და გაგვეტარებინოთ თქვენთან ერთად მეც. რა თქმა უნდა, დაქსაქსულები ყავს თითოეული ოჯახის წევრს ბევრი ვინმე, სად და სად და აი ეს მონატრება, აი ეს რაც კი რამ დანაკლისი არის ჩვენთვის აი ამ დღეების სიშორე და სიმარტოვე, სიბერეში მაინც ერთად ყოფილიყავით, ერთად ჩავხუტებოდით და არა მარტო ჩვენი ოჯახის წევრები და ჩვენი საახლობლო, ჩვენ სულ ყველა საქართველოში დაბრუნებულიყავით, აი ასეთი დიდი ზარზეიმით სუფრით გაგვეშალოს ერთმანეთი ისევ და ისევ მოგვეკითხოს ჩვენს მშობლიურ თბილ მიწა-წყალზე და გაგვეზიარებინოს ის წლების წინანდელი ზოგი წყენა, ზოგი ლთხენა და იქ სულ დაფინებულებს გვეცხოვროს. დაგლოცავთ კიდევ და კიდევ, რაც მე ვერ დაგლოცოთ, მაღალმა ღმერთმა დაგლოცოთ და სიკეთე და სიხარული გქონებოდეთ სულ ყველას გოგოებო. გაიხარე ქალბატონო მადლობა. დიდი წვლილი არის აი ეს ყველაფერი ჩვენ ერთმანეთს შეგვახვედრა და ჩვენ მოგვეცა იმის საშუალება, რომ ერთმანეთი ასეოდენ რაღაცა გარკვეულწილად გაგვეცნო და ერთმანეთისთვის გაგვეზიარებინა თითოეული რაღაც სიტყვა. გაიხარე საყვარელი. ყველას. სიცოცხლე დალოცილი კარგი საქმის კეთებისთვის. მანინა, დიდი მადლობა ახლა რომ გაგიცავ. გაიხარეთ. მეორე გილოცავ დაბადების დღესა და ეს ჩვენ სულ მკვდარი დედები მოგვიწვიე, რა თქმა უნდა. თქვენ იყავით ჯერ გახარებული, დამპული, საქართველოდან იყავით სულ გალაღებული და რა ვიცი რაც კაი წარმატება არის თქვენთვის. სიცოცხლე დიდი დღე გრძელო. და მერე ჩვენ ამ მკვდარ დედებსაც ესეთი დიდი ყურადღებით რო შევხვდით, ნათელში გვიმყოფოს ჩვენი შვილები. კარგით, კარგით, არ ინერვიულობ. საზოგადოებაში ძალიან მიმძიმს ამ რაღაცების თქმა, იმისთან რომ შვილი დავკარგე, თამადაც იყო, განათლებულიც იყო, ლამაზიც იყო, მაგრამ დღეს მე ვარ ყველაზე დაქვეითებული, ვეღარ ვარწმუნებ. სიცოცხლე, გაიხარეთ. რა ვთქვა ქალებო, გამძლეობა მოგცეთ თქვენ. გაიხარე თქვენი მომავლის და მადლობა კიდე სულ ყველას, სულ ყველა ჩემი მომავლის საიმედო. რომ ჩვენი შვილების შესაძლებლობა თქვით და გაიზიარეთ ჩვენი ასეთი გული, დიდი გულის რა ვთქვა, ესეთი არ ვიყავი. ვეღარ მიცნობს ხალხი ვერც ქუჩაში, ვერც სახლში, ვერც კაცი, მაგრამ ცხოვრება ძალიან რთული ყოფილა, ძალიან რთული. კარგი ქალიშვილი გყავს და გრძელდება ცხოვრება მათთვის. თვალცრემლიანობა შორს იყოს სულ ყველა დედასთან. სიცოცხლე. სულ ყველა დედა როგორც მე ვარჯიშნერი მავადი დავდიოდი. გალაღებული ისე გატანოთ უფალმა გინ ემიგრაციაში და გინ თქვენ ქუჩე საქართველოში სულ ყველა გახარებული ხალხი. მადლობა ყველას. გაიხარეთ, გაიხარეთ. იმდენი ვართ ჩვენ ჩემნაირი დედები, აღარ არის მომატება საჭირო და მე ვიყო უკანასკნელი დედა თუ ვიძახი 19 წელია, მაგრამ საუბედუროდ ყოველი დილა რო გავხსნი და არის ახალგაზრდა, ჩემი არ არის, მაგრამ ღმერთმა ყველას აცილოს, მე იმას ვკირი ვარ. ჩემთვის დილმა ფასი დაკარგა. არა აქვს ჩემთვის სიკვდილს ფასი, მაგრამ ახალგაზრდა ვინც არ უნდა იყოს, ყველა ჩემი შვილის გვერდითაა. ასე მგონია, რომ ჩემი შვილიც ძმაკაცია, ჩემი შვილიც დაქალია. ჩემი შვილი აქ დაიღუპა 2003 წელს, 30 წლის ორი შვილის მამა, მესამე სართულიდან გადმოვარდა. ჩემი მეუღლეც აქ იყო. ჩავიყვანეთ საქართველოში მთელი 2 საათი რო ვეჯექი თვითმფრინავში. ვფიქრობ, ვლოცულობდი, რომ ღმერთო შენ ააფეთქე და არ ჩამიყვანა ცოცხალი ხო და საცოდავი ჩემი მეუღლე მეუბნებოდა რომ შეხედე უკან რამდენი პატარა ბავშვიაო, ან მაგ სიტყვა არ ხო, მაგრამ ჩემ ქვევით ღმერთმა ყველას აცილო ჩემ ქვევით ჩემი შვილი იყო და მე ცხოვრება კაპიკად არ მიღებდა, მაგრამ. 6 თვის მერე ისევ აქეთ წამოვედი, იმიტომ რომ ეს იყო გამოუვალი მდგომარეობა ჩემთვის მის დატოვება. მე სამივე აქ ვიყავით ერთი წლის განმავლობაში და მე საფლავი მაშინ შევიძინე საუბედუროდ, მისი საფლავით დაიწყო ჩემი ვალების დასტუმრება და ჩემი აქანა ცხოვრება, მაგრამ უძილო ღამეებით მიკვირს როგორ ძლევ 19 წელია, როცა ნახევარჯერ არ მიძინია და ექვსატანლებით ვიძინებდი ალბათ 3-4 საათი და შემიშვიდა, მერე ბებია ჩემი სვამდა მექვსატანისა, შვილიშვილებს ვეღარ ცნობდა და მე ვთქვი რაღა ჯანდება წმინდა რამე თუ კი იგენი ვერ ვიცანი, რო შევალ საქართველოში და მე მანდ უნდა გალევას დააკეთო. ჩემო გოგვიებო, ბედნიერეს დედებად გავყოფილ ერთმა. მეც ვარ ბედნიერი დედა, ორი შვილი მყავს, თანთა და ლაშა, შვიდი შვილიშვილი, მეოთხე შვილთაშვილს ველოდები, მაგრამ უბედნიერესი არა ვარ. ბედნიერი ვარ, მაგრამ უბედნიერესი არა ვარ და მე მინდა რომ ყველა უბედნიერესი დედები იყოთ. ღმერთმა არც ერთ დედას არ მოასწროს. დღეისთვის მე მქონდა გამზადებული ერთი კაბა, რომელიც 19 წლის მერე თქვენთან უნდა ჩამეწვეო. ჩვენ ორი თვის უკან მოვიდით, თუ სამი თვის უკან, რომ ასე უნდა ყოფილიყო, მარინამ მითხრა და ის კაბის ჩაცმა მე არ დამცალდა. ორი კვირის გარდაცვლილი მყავს 97 წლის დედა. და დედა ჩემი ბედნიერი ქალია, იქ იმდენი კარგი ხალხი დახვდა და მაგრამ მე იქანა ახლოში არ მიტირია და ყველაფერი ამ კომპიუტერით და ყველაფერი ამ არ ყველაფერმა დაკარგა ფასი, არაფერს აღარ აქვს ფასი, ყველა დღეს საშინელია ჩვენთვის, მაგრამ თქვენ მინდა ყოველი დღე იყოს თქვენთვის ბედნიერი. უღრმესი მადლობა ჩემო მარინა. ჩვენი წინაპარის წამოყენებისთვის და ჩვენ ვიყოთ ყველაზე უკანა მხარეს, რადგან ჩვენ არავინ მოგვმატებოდეს, ჩვენნაირი დედები არ იყოს. ამას თუ ღმერთმა არავინ არ გინდა იყოს, ჩემნაირ დღეში. ღმერთმა ყველა ბედნიერები გამყოფოთ და ძალიან დიდი მადლობა იმ დედებს, რომელიც გვაკლია მარინა, ამ შემთხვევაში არ მეთქვი, მერე ხო, ეგ მერე ვთქვა და ლექსს ვაფრნევინებ. კარგად იყავით ჩემ გოგოებო. მადლობა. გაიხარე, მარინა. ასეთი დიდი შეხვედრა მოგვიწვა. გაიხარეთ. არ დავაკლავთ ჩვენს მეგობრებს, ჩვენს ტკივილს თავზე. ვარკვევს ღმერთმა შვილთა დაწილებს სინწარე. ნამდვილად. კარგად იყავით, გამოცემული ნამდვილად გაიხარეთ. 6 თვის არ.